განვაგრძობთ გადაცემას, ვისაუბრებთ ფოლკლორის საერთაშორისო ფესტივალის შესახებ, რომელიც 27 აპრილიდან დაიწყება. სტუდიაში შემოგვერთდნენ სტუმრები: ბატონი რევაზ ჭანიშვილი იმყოფება ჩვენთან, საქართველოს ქორეოგრაფთა კავშირის თავმჯდომარე, ქორეოგრაფი, ქორეოლოგი, პროფესორი, ასევე ბატონ რევაზი გახლავთ ხელოვნების დამსახურებული მოღვაწე. მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ბატონი ოლე გალავიძე, ასევე ქორეოგრაფთა კავშირის თავმჯდომარის მოადგილე, პროფესორი, ქორეოლოგი, ხელოვნებათმცოდნეობის მეცნიერებათა დოქტორი. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად და დიდი მადლობა მოწვევისა. მადლობა თქვენ. კეთილი და პირველ რიგში სიახლით დავიწყოთ, თუ შეიძლება და ფესტივალის შესახებ მივაწოდოთ ინფორმაცია მაყურებელს. თქვენ ბატონო. ეს არის საქართველოს ქორეოგრაფთა კავშირის ტრადიციული ფესტივალი, ტარდება მე-7-ჯერ და წელს საზღვარგარეთიდან სტუმრები მყავს მხოლოდ 7 ქვეყნიდან. მაგრამ სამაგიეროდ საქართველოდან ანსამბლები, როგორც საბავშვო, მოზარდა, ახალგაზრდული მიიღებს მონაწილეობას 57 ანსამბლი. იქ ცოტანია წელს 7 ქვეყანა, მაგრამ აქედან საქართველოს ცეკვის ქვეყანა დიდებულად წარდგება და მე მგონია, რომ საზღვარგარეთლებისთვისაც ეს იქნება ძალიან საინტერესო. ამე თუ ძალიან გთხოვენ, რომ მასტერკლასები ჩაუტარდეთ მას, სხვათაშორის ასევე საინტერესო ანსამბლები ჩამოდიან. უკვე ჩამოსულია ანსამბლები რუსეთიდან, ლატვიიდან, ისრაელიდან, ყატარიდან, ეხლა დაჯდა თვითმფრინავი 10 წუთის უკან, სომხეთიდან. ასე რომ მე მგონი მთლიანობაში ეს იქნება, მთლიანობაში ძალიან საინტერესო ფესტივალი, არა იმისთვის, რომ ფესტივალი ჩატარდეს ტრადიციულად, იმისთვის, რომ შინარსობრივი მხარემ ის იყოს ძალიან მდიდარი, როგორც საქართველოს ანსამბლებისთვის, ასევე ჩვენი სტუმრებისათვის, რომლებიც ჩამოვლენ, როგორც მოგახსენეთ, 7 ქვეყნიდან. დიახ, თვითონ პროგრამაზე რას გვეტყვით ბატონებას, რას წარადგენენ და ვთქვათ, როგორ მოხდა ამ პროგრამის შეჯერება და სად გამართება ეს საღამოები და მასტერკლასებზე საინტერესოა? პროგრამა, რაც შეეხება პროგრამას, ეს არის ფოლკლორული ფესტივალი და ყველა ქვეყანა და მათ შორის საქართველოს 57 ანსამბლი წარმოადგენს ქართულ ფოლკლორულ ცეკვებს. მთლიანად აქეთ არის მიმართული ესა. და რაც შეეხება იმას, რომ აი როგორ იქნება ეს წარმოდგენილი, ჩვენ რა თქმა უნდა, როდესაც დებულებები დაურიგეთ ქვეყნებს, ისინი ჩამოდიან საკუთარი ეროვნული პროგრამებით. ასე რომ მთლიანობაში ფოლკლორული ფესტივალია და ფოლკლორული ფესტივალიც იქნება. და თქვენ რომ ბძანეთ სად გამართება, გამართება ხვალ 29-ში პროფკავშირების სასახლეში და 30-ში არტხოლის სასახლეში. კეთილი. ასე ბატონო ოლეგით ჩავთოთ საუბარში. ბატონო ოლეგ, აი რას მისცემს თქვა ქართულ ქორეოგრაფიულ ანსამბლებს ეს ფესტივალი და ზოგადად ფესტივალის მნიშვნელობა დღევანდელობიდან გამომდინარე? ეხლა სულ ცოტა. დიახ. მინიმუმ, როგორც ეთქვია. ჩვენ გლობალიზაციის ეპოქაში ვცხოვრობთ. არის მულტიკულტურული სივრცე, სადაც სხვადასხვა კულტურები ერთმანეთს ერწყმიან, ერთმანეთზე მუშაობენ, გადადინება ხდება განსაკუთრებით სამეზობლო კულტურებიდან. ჩვენ ბევრჯერ გვისაუბრია, მათ შორის თქვენი ამ ძვირფასი სტუდიის მეშვეობით იმის თაობაზე, რომ ზოგი რამ გაედინება, ზოგი რამ შემოედინება, მოგახსენებათ, ეს ცოცხალი პროცესია. და სულ მცირე ჩვენ გვინდა, რომ ერთმანეთსაგან კიდევ ერთხელ ვისწავლოთ. ჩვენ კიდევ ერთხელ შევამოწმოთ, თქვათ, სწორად მიდის თუ არა ჩვენი ქორეო ფოლკლორი, სწორად მიდის თუ არა ჩვენი ურთიერთობები მსოფლიო ამ გლობალურ სივრცესთან. და გარდა ამისა, შეიძლება თუ არა იმე ისწავლოს ქართულმა ფოლკლორმა, თქვათ, უცხოელთაგან. და შეიძლება თუ არა ჩვენ გავცეთ ისეთი რამ, რაც ჩვენ არ დაგვაკლდება, მაგრამ სხვა შეემატება. ეს ძალიან ისეთი ფაქიზი და საფრთხილო თემა გახლავთ, მოგეხსენებათ. და ნუ თავს ვერ დავალწევთ ახლა, იცით თქვენ, რომ ინტერნეტკარები, როგორც იტყვიან, მოღიარებულია და გაედინება და სავსეა ყველანაირი კულტურული
artefaktებით სავსეა მულტიკულტურული ესე ჩვენი სივრცე, მათ შორის მულტიკულტურული სივრცე და ბევრი რამ რა თქმა უნდა ჩვენი გავიდა და ბევრი რამ ეს რაღაც რაღაცაა ჩვენს ბუნებრივია სწავლობ და ამიტომ ჩვენ ძალიან ხიზლად ვადევნებთ ამას თვალყურს რომ რისი აღება შეიძლება. ეხლა ბატონმა რეზომ ბრძანა და მინდა უბრალოდ გავიმეორო ის ფაქტი რომ ჩვენ მაგალითად ჩვენ ტრადიციულად ვატარებთ ამას მე-16 ვატარებთ ასეთ ფესტივალს და ჩვენ ყოველთვის ჩამოგვდიოდა ანსამბლები და ამჟამად როგორც ბატონმა რეზომ ხატოვანად ბრძანა მხოლოდ 7 ქვეყანა ყოფს და მეტი არა. მაგრამ ამ 7 ქვეყანას შორის არის ისეთი ჩვენთვის აი უცხო კულტურული სივრცე როგორც არის ყატარის ფოლკლორული ანსამბლი. ძალიან ესე დაკვირვებული თვალით ველოდებით რა შემოგთავაზებს პირველად ის მონაწილეობას. პირველად იღებს ასეთი ანსამბლები ჩვენ არ ყოლია. ჩვენ რა თქმა უნდა ჩვენ ვთქვა არა ქრისტიანული აღსარებულობის ქვეყნების შესახებ ბევრი რამ ვიცით და ჩვენს ირგვლივ და ჩრდილოეთ და სამხრეთით ბევრი ანსამბლი ყოლია და ბევრი რაღაცეები გვინახავს მათ მიერ წარმოდგენილი ქართულ სცენაზე, მაგრამ ასეთი შორეული ქვეყნიდან, თანაც წარმატებული ქვეყნიდან. წარმატებული ქვეყნიდან რა ფოლკლორული სიმდიდრე გააჩნიათ, ან რა არის შენარჩუნებული და რისი აღება თქვათ შეიძლება მულტიკულტურული სივრცისათვის. ახლა ეს თეორიული მსჯელობის საგანიც არის თავის დაუცხადია ბატონმა რეზომ ბრძანა, რომ ისინი ითხოვენ ჩვენგან გარკვეულწილად ასე ვთქვათ ვორკშოპებს ითხოვენ და სხვა. ახლა 3 საათზე იწყება მათ შორის ერთ-ერთი ჩვენი ძვირფასი ფოსხიშვილების სახელოვან ანსამბლში იწყება ერთ-ერთი ასეთი ღონისძიება და ისინი დაკვირვებით უყურებენ ამას ყველაფერს, რისი პირველი წყაროდან ისე აღება შეიძლება, რისი სწავლა შეიძლება, რომელიც მის კულტურას მოერგება. გარდა ამისა ჩვენ გვინდა ეს კონფერენციებში გადავზარდოთ, თეორიულ ცოდნებში გადავზარდოთ. ჩვენ სულ ცოტა ხნ შეიძლება ცოტა გამიგრძელდა, მაგრამ ჩვენ სულ ცოტა ხნის წინ ქონდა ორი ძალიან დიდი სამეცნიერო თეორიული კონფერენცია, ერთი თბილისის მასშტაბით და მეორე ბათუმში. და ამ კონფერენციებმა, სადაც აი ბატონი რეზოს ხელმძღვანელობით და თითოეული ყველა წარმატებული ქორეოგრაფის კავშირის წევრების თანამონაწილეობით, ყველა მივიდა იმ დასკვნამდე, რომ ეს ძალიან სერიოზული მსჯელობის საგანი უნდა გახდეს ყველა დონეზე და გასაოცრად გასახარი იყო აჭარის ხელმძღვანელობის, აჭარის რეგიონალური ოფისის, ჩვენ გვყავს ყველა რეგიონში და ოფისები, ჩვენი წარმომადგენლობები და კულტურისა და სპორტისა და განათლების სამინისტრო აქ და მათი ასე ვთქვათ ინიციატივით, რომ ამას მივცეთ საერთაშორისო რეზონანსი ასეთ კონფერენციებს და ისინი გველოდებიან დღე-დღეზე ჩვენ წარმოადგენთ ძალიან სერიოზულ პროგრამას, საერთაშორისო კონფერენცია აი ქართული ტრადიციული კულტურისა და საერთოდ კულტურული ურთიერთობის საკითხებზე. ასე რომ ხელჩამშობლები არ ვხედავთ და რაღაცებს ვაკეთებთ და კარგია, ალბათ კარგია რომ. რა თქმა უნდა, სასიკეთო სიახლეები. ასევე საინტერესოა ის ანსამბლები, ვინც მიიღებენ მონაწილეობას ქართული მხრიდან გულისხმობ. თქვათ, წინასწარი შერჩევა იყო თუ როგორ მოხდა, როგორ ჩაერთვნენ ეს მონაწილეები, საინტერესოა ბატონებს. ჯერ ის მინდა ვთქვა, რომ აი 57 ანსამბლი სურველი ბევრად მეტი იყო. ფაქტობრივად ორჯერ მეტი იყო, მაგრამ ნუ უარი უთხარით, იმიტომ რომ ვერ ეტევა, პრაქტიკულად ვერ ეტევა ორ დღეში. ვერც ერთ სივრცეში ვერ ვატებთ. რატო? ძალიან ძალიან ძნელია ჩაატიო და ფაქტობრივად გამოგვივიდა კონკურსი, იმიტომ რომ ოდესაც 57 მხოლოდ როგორღაც ჩავატიეთ და ვერა 120. არა, ეს იმას ნიშნავს, რომ გამოგვივიდა კონკურსი. შესარჩევი კონკურსი გაიარეს ესე იგი. მაგრამ გამინაცხენდა კიდევაც ამის გამო ჩვენ ქორეოგრაფები. მაგრამ ჩვენ ასეთი ის შემოვიღეთ ქორეოგრაფების მიმართ და საერთოდ ყველას მიმართ, რომ ეს ბატონი ოლეგის წინადადება იყო ასეთი, ვიცეკოთ მხოლოდ ქართულად. აი ამ მიმართულებით რომ გავამახვილოთ ყურადღება, ანუ ფაქტობრივად წავიდეთ წინ, ანუ ფოლკლორისაკენ. დიახ, ფოლკლორული ანსამბლები, თვითონაც ფესტივალსაც ასე ქვია, ხომ, ფოლკლორის ფესტივალი და ფოლკლორული ანსამბლები მონაწილეობდნენ. ერთ-ერთი ძირითადი კრიტერიუმიც ეს იქნებოდა, ალბათ, შესარჩევად. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, პრინციპულად ჩვენს მიერ იყვნენ გაფრთხილებული. არავითარი თანამედროვე პლასტიკა.
იმიტომ რომ ჩვენ თანამედროვე პლასტიკით ჩამოსულ ქვეყნებს ვერ გავაკვირვებთ. ჩვენი არის იყო და არის და იქნება აი ფოლკლორული დედანში წაკითხული ქორეოგრაფია. პირველ წყაროსთან მიახლოებული. დიახ, პირველ წყაროსთან, როგორც თქვენ ზანეთ, პირველ წყაროსთან მიახლოებული. რეგიონები ჩაერთნა ბატონებას აქტიურად. ყველა მთელი საქართველო ფაქტობრივად ხვალ და ზეკ იცეკვებს სულიად საქართველოს ქორეოგრაფია, როგორც საბავშვო მოზარდები, ასევე ახალგაზრდული ქორეოგრაფია. Да, амас ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. Ара марто ჩამოსული ანსამბლებისთვის, ჩამოსული ქორეოგრაფებისთვის, ჩვენთვისაც, იმიტომ რომ ხო უყურებენ ერთმანეთს, არა? Да, ყველა, მაგალითად, დასავლეთის ქორეოგრაფია უყურებს აღმოსავლეთის ქორეოგრაფიას და სწავლობენ ბევრ რაღაცას ერთმანეთისგან სწავლობენ, იმიტომ რომ აი ტელევიზიით ჩვენ ქორეოგრაფია ვერა ვართ მაინდამაინც განებივრებული, ვერა ვართ ანსამბლები ცოტას აჩვენებენ ხოლმე ანსამბლების პროგრამას, ანსამბლების ცეკვებს და ამიტომ აი ასე ტელევიზიას არ ეხება. პატარა თქვენზე არ ვლაპარაკობ. იგენმა ვინც უნდა გადასცეს კონცერტები უნდა გადასცენ, ან კონცერტის მონარიდები უნდა გადასცენ იმაზე. ამიტომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. არა მარტო ცეკვისთვის, არა მარტო იმისთვის, რომ მიიღოს მონაწილეობა საერთაშორისო ფესტივალში, არამედ ისწავლოს და წაიღოს აუცილებლად ამ ფესტივალიდან ის, რაც მას სჭირდება, რომელიც გამოადგება აუცილებლად ხვალ და ზეკ. საინტერესოა ის ქვეყნები, რომლებიც, აი თქვათ, რაც დაიწყო ეს ფესტივალი, სულიხებენ მონაწილეობას და აქტიურად ერთვებიან ის. რომელი ქვეყნებია? Ну, საერთოდ ძირითადად ჩვენი მეზობელი ქვეყნები. ჩვენი მეზობელი ქვეყნები ძალიან ფართოდ არის წარმოდგენილი ჩრდილოეთ კავკასიის რესპუბლიკები. ძალიან ყოველთვის ჩვენი მონაწილეა სომხეთისა და აზერბაიჯანის რესპუბლიკები. ჩვენ ორი გრანდიოზული ფესტივალი გვაქვს, ერთი გაზაფხულის რიტმებით და მეორე შემოდგომით ვატარებ ჩვენ, როდესაც სვეტის ხოლობის წელი. ზაფხულში, ზაფხული ის ხო საერთოდ კავკასია 2017 ყოველდღე შავი ზღვისპირეთი მოცული გვაქვს მთელი ორი კვირის მანძილზე და არ ყოფილ არც ერთ შემთხვევაში, რომ ჩვენი მოკავშირე და მეზობელი, ასე ვთქვათ, სახელმწიფოები, აგერეთ ჩვენი ძვირფასი აზერბაიჯანი და სომხეთი, ყაზახეთიდან, ჩრდილოეთ კავკასიის რესპუბლიკებიდან, რუსეთი ძალიან ფართოდ მონაწილეობს და ძალიან ახლა ბელორუსიიდან, ბალტიისპირეთის რესპუბლიკები მოდიან უკვე ცალკე სახელმწიფოები, ახლა რესპუბლიკები ეს გავრცელებული კლიშეა და ვამბობთ ესე, თორე ცალკე სახელმწიფოები არიან და აუცილებლად მოდიან და ძალიან დაკვირვებით და გუშინ მაგალითად ჩამოვიდა ლენინგრადიდან, ანუ სანქტ-პეტერბურგიდან ჩამოვიდა მშვენიერი ანსამბლი, ისინი ზაფხულზეც იყვნენ ქობულეთში, ბათუმში და სხვა, ჩამოვიდა და მთელი სტავროპოლის მხარე, სამხრეთ რუსეთის სტეპის აქეთ ყუბანის მხარე, მათ აქ ერთადერთი საკონკურსო, ასე ვთქვათ, ჩვენ სტუნებას ვერ გაუძელით, რომ იქ დიდია ქართული დიასპორა და მოინდომეს სიმღერებით ჩამოეტანათ. Ადგილობრივი ფოლკლორი, ქართული სიმღერით შესრულებით, ადგილობრივი ფოლკლორი, ასე ვთქვათ, შერწყმული ქართულ სტეპის ყაზაკურ ვარიანტთან და სხვა, და ამას აი კონკურს გარეშე შეიძლება, მაგრამ ნომერსა და ნომერს შორის აუცილებლად გავუშვებთ ჩვენ ამ სიმღერებს, რომ დარწმუნდეს ხალხი, რომ მართლა ადამიანებსაც არაფერი არ აქვს, საბრძოლო პოლიტიკა ებრძვის ერთმანეთს და რაღაცა გარკვეული მოსაზრებები, თორე ადამიანებს უნდათ კულტურული ურთიერთობები და მით უფრო რომ ჩვენ ამხელა დიასპორა ვყავს, ვთქვათ, ჩვენს ჩრდილოეთ მხარეში, ჩრდილოეთ მხარის სამხრეთ ნაწილში განსაკუთრებით, რომელიც ჩვენი მეზობელი არის. ეხლა აზიის ქვეყნებზე ვთქვით და ისრაელი, ჩვენი ისრაელის სახელმწიფო, ისინი ყოველთვის მონაწილეობენ. არის საოცრად უპრეტენზიო ხალხი, არაფერს განსაკუთრებულს არ ითხოვენ უსაფრთხოების ნორმების გარდა, არაფერს არც სასტუმროს, არაფერს, ძალიან ზომიერად და ყველაფერი, მაგრამ მოაქვთ ებრაული ფოლკლორი, მოაქვთ ქართული გააზრებითაც. Да, ასე რომ ზაფხულზეც ჩამოდიან, შემოდგომაზეც კახეთსა და თელავში. Ეს უშუალოდ თქვენი კონტაქტების დამსახურებაა, ხომ, რომ მონაწილეობას იღებენ და მითუმეტეს როდესაც ახალი ქვეყანა ერთვება და მათაც აქვს. რა თქმა უნდა, თქვა ოლეგიმ, რომ აი ჩამოდიან და არავითარი პრეტენზია არ აქვთ, არა აქვთ პრეტენზია, იმიტომ რომ ყველაფერს ვაკეთებთ იმ მიმართულებით, რომ მათი მიღება, განთავსება, კვება, ექსკურსიები, საქ
საქართველოს მასშტაბით იყოს ძალიან მაღალ დონეზე. სხვათაშორის საერთაშორისო ორგანიზაციებიდან ჩვენ გვეწერება ქულები. 10 ქულაა გათვალისწინებული. აი ამ 10 ქულიდან ჩვენ ჯერჯერობით მხოლოდ 9 ქულა გვაქვს. ჯერ მხოლოდ ჯერჯერობით 9 ქულა გვაქვს და ამიტომ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ სასტუმროები. მიუხედავად იმისა, იცით თქვენ ძალიან კარგად, ჭირს ეხლა საქართველოს უჭირს, სოფლიოს უჭირს და საქართველოს უჭირდეს, რა გასაკვირია. მიუხედავად ამისა, მაქსიმალურად გავაკეთეთ ყველაფერი, გავიაზრეთ ყველაფერი, გადავწყვიტეთ ყველაფერი, რომ მათი განთავსება სასტუმროებში, მათი კვება და როგორც მოგახსენეთ, ექსკურსიები საქართველოს მასშტაბით, მაგალითად, გუშინ წინ ისა ისრაელის დელეგაცია ყავდა ყაზბეგში. ხვალიაზე ასევე პირველში და ორში გვექნება აი ასევე ექსკურსიები როგორც ყაზბეგში, როგორც ცხეთაში, როგორც კახეთში. ორი ჯგუფი ბატონოზე იქ თაცმინდაზე ამწუჩი ჩვენ რო ღიათეში ვცხედვართ ესენი თბილისსა თუ ამასთანაც ხდება გაცნობა კულტურის როგორც მხეულები ძალიან დაინტერესებული არიან სხვათშორის და კეთილგანწყობილნი არიან ამ საქმის მიმართ და აინტერესებთ ახლა ბუნებრივია აღმოჩნდა რომ ზოგიერთმა მათგანმა რომლებიც ჩვენთან მერამდენეთ არიან ჩვენზე უკეთ იცის ეს გეოგრაფიული და კულტურული არეალი და წინასწარ ისინი ახლა სად უნდა ჩასვლოთ და ისინი ნახოთ მაგრამ იახლებენ შტაბეშტილებებს მაინც უნდა რომ კიდევ ერთხელ ნახოს ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მოგზანებისთვის წარმატებას გისურვებ თქვენ ასევე ყოველ მონაწილეს ვინც ჩაერთვება ფესტივალში მაყურებელს შევახსენებ რომ საუბრობდით გაზაფხულის რიტმების შესახებ ეს გახლავთ ფოლკლორული ფესტივალი. მომშტობებით სტუმრებს შუა დღეს კი ვაგრძელებთ კიდევ ერთი თემა გვერდით. მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნული სასახლის ერთ-ერთი საინტერესო კონფერენციის შესახებ ვისაუბრებთ უკვე მე-3 ნაწილში ცოტა ხანში უბრუნდებით.